რუსთავის საქალაქო სამმართველოში შემოვიდა შეღავლინება მშობლების მიერ არასრულწლოვანი დავით ლოსმანაშვილის დაკარგვის შესახებ. ჩვენს მიერ პრესიერად მოხდა რეაგირება და ეს შეიქმნა სამძებრო საქმე უზოგოდ დაკარგული პირის მიერ. მიმართ გატარებული იქნა სამძებრო ღონისძიებები მთელი საქართველოს მასშტაბით, გამოიკითხა ყველა ის პირი, ვისაც კავშირი ჰქონდა დაკარგულ არასრულწლოვანთან, რომელიც ჩვენს მიერ ნაპოვნი იქნა თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე. მოვიყვანეთ არასრულწლოვანი პოლიციის სამმართველოში და ხელწერილი საფუძველზე ჩავაბარეთ მის მშობლებს.